ჩემი არხი გაქვს გამოწერილი, ამ შემთხვევაში ჯეტის 100 ლარიან ვაუჩერს გაჩუქებ. რას აკეთებს? ერთი წამი. ერთი წამი. ჩემი არხი გამოწერილი ხო არა გაქვს? კი. კი, მანახე აბა. კაი, სანამ ნახავს ეს კაცი თუ აქვს თუ არა გამოწერილი არხი, აქამდე იმას გეტყვით, რომ ჯეტის აპლიკაციის გადმოწერის შემთხვევაში თქვენ შეგიძლიათ, აუ, მაგარი კაცია, ჩემო ძმებო, აბა რა, აი მაგარი კაცია, ამ კაცმა მოიგო 100 ლარიანი ჯეტის ვაუჩერი და ასევე ყურსასმენები, აი ძმაო, გაიკეთე, როგორია? მშვენიერი. ძალიან მაგარია. არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა, ცოტა დავიქრინჯე და არ დაგავიწყდეთ ჩემი არხის გამოწერა, იმიტომ რომ თქვენ შანსი გექნებათ მოიგოთ ჯეტის 50 ლარიანი ვაუჩერი თუ დააკომენტარებთ ვიდეოზე. ნებისმიერ მომხმარებელს შეუძლია გამოიყენოს ეს პრომოკოდი დიდი ასოებით ივან 0425 და 50%-იანი ფასდაკლება გექნება შემდეგ სამ რაიდზე. რავი, ჯამში კაი მოგებაში წახვედი ჩემო ძმაო. ერთხელ კიდე რა.